დღეს უნივერსიტეტი ალტერ ბრიჯი მასპინძლობს ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას სახელწოდებით კომუნიკაცია როგორც ძალა და ამ ღონისძიების მთავარი ასპექტი არის ის, რომ ორგანიზატორები არიან PMI ორგანიზაცია, რომელიც პროექტების მართვას ასწავლის და უზრუნველყოფს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე მხარდამჭერია ICFI, კოუჩინგის საერთაშორისო ფედერაცია და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ მათ სწორედ ალტერ ბრიჯი შეარჩიეს იმისთვის, რომ ასეთი მნიშვნელოვანი ღონისძიება გაიმართოს ჩვენთან. მოგესალმებით, მე ნესტან აბრამიშვილი ვარ, PMI თბილისი საქართველოს წარმომადგენლობის წევრობისა და მოხალისეთა ჩართულობის მიმართულების დირექტორი. მიხარია, რომ დღევანდელი ღონისძიება შედგა. PMI თბილისი საქართველოს წარმომადგენლობა, ალტერ ბრიჯის უნივერსიტეტი და ICF საქართველო არიან მემორანდუმით დამეგობრებული ორგანიზაციები, რომლებიც მაქსიმალურად უწყობენ ხელს ჩვენს ქვეყანაში განათლების დონის ზრდას. სწორედ ამ თანადგომის ფარგლებში დღევანდელ დღეს ალტერ ბრიჯის უნივერსიტეტი გვმასპინძლობს და ფიზიკურად მის სივრცეში ტარდება ღონისძიება სახელწოდებით კომუნიკაცია როგორც ძალა. დღევანდელ დღეს ჩვენ სპიკერებთან ერთად შევეცდებით აღმოვაჩინოთ თუ რა ძალა აქვს კომუნიკაციას როგორც პირად ცხოვრებაში, ისე პროექტებში. ახლა ვარ თირმა გურამიშვილი, კოუჩინგის საერთაშორისო ფედერაციის ICF საქართველოს პრეზიდენტი. დღეს პროექტების მართვის ინსტიტუტისა და კოუჩინგის საერთაშორისო ფედერაციის კოლაბორაციით გაიმართა ღონისძიება კომუნიკაცია როგორც ძალა. ღონისძიება გაიმართა ალტერ ბრიჯ უნივერსიტეტში. მადლობა მას ასეთი მხარდაჭერისთვის. ჩვენმა პროფესიონალმა კოუჩებმა ჩაატარეს ვორქშოპები კომუნიკაციასთან დაკავშირებით. ვორქშოპზე გვქონდა საუბარი იმაზე თუ რა მნიშვნელობა აქვს სწორ კომუნიკაციას და როგორ შეიძლება კოუჩინგის გზით კომუნიკაციის გაუმჯობესება და პროექტების მართვა რომ გახდეს უფრო ეფექტიანი კოუჩინგური მიდგომით კომუნიკაციის გამოყენების საშუალებით. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან სიმბოლურია, რომ ეს ღონისძიება გაიმართა ალტერ ბრიჯ უნივერსიტეტში, იმიტომ რომ წელს ICF-მა, კოუჩინგის საერთაშორისო ფედერაციამ დაიწყო პროექტი კოუჩინგი განათლებისა და განვითარებისთვის. ალტერ ბრიჯი თავისთავად არის უნივერსიტეტი, რომელიც ორიენტირებულია სწორედ კომუნიკაციაზე, სწორედ ურთიერთობებზე, სწორედ სწორ გზავნილების და სწორი უკავშირის შექმნის პროცესებზე და თითოეული სტუდენტი, რომელიც ალტერ ბრიჯში სწავლობს, პირველ რიგში აცნობიერებს კომუნიკაციის ძალას პროექტებში, მართვაში და ცხოვრებაში. ეს არის ჩვენი მისია და ძალიან მიხარია, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები აცნობიერებენ იმას, რომ ეს უნივერსიტეტი სწორედაც უნდა იყოს ყოველთვის მასპინძელი ასეთი მნიშვნელოვანი აქტივობების.